მოგესალმებით, ეთერში ამთავარი 6 საათზე ახალანგებს ნათია ფოკუსაძე გადაცნობთ. რუსული კანონის შედეგები საქართველოში ხელისუფლების მიერ რეპრესიული კანონის მიღების შემდეგ სულ უფრო მეტად მცირდება ქვეყანაში დასავლური ინვესტიციები და ჩერდება სხვადასხვა პროექტის დაფინანსება. უცხოური დონორების ნაწილმა ახალი პროექტების დაფინანსებაზე უარი განაცხადა, ზოგიერთმა კი პროექტების დროზე ადრე დასრულების გადაწყვეტილება მიიღო. პროცესი გრძელდება. კიდევ ერთი ორგანიზაცია, რომლის საქმიანობის განხორციელებაც კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა, ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაცია ელკანა. რუსული კანონის მიღების გამო ორგანიზაციამ დონორებისგან უკვე 5 პროექტის დაფინანსებაზე მიიღო უარი, რის გამოც მოქალაქეები დაზარალდებიან, რადგან ელკანას მიერ განხორციელებული პროექტების სწორედ მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას ემსახურება. დავით კობიძე გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. გისმენთ დავით. ორგანიზაცია ელკანა, რომელმაც საქართველოში ფუნქციონირება 1994 წლიდან დაიწყო და რომელმაც ამ პერიოდის განმავლობაში საზოგადოებისთვის არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი განახორციელა, დღეს დგას საფრთხის წინაშე, რომ ის მნიშვნელოვანი პროექტები, რომლებსაც კომპანია ორგანიზაცია ამდენი წლის განმავლობაში ახორციელებდა, შეწყდეს, რადგან რუსული კანონის გამო, როგორც თავად ამ ორგანიზაციის დირექტორი ჩვენთან საუბარში ყვება, დონორებმა ბევრ პროექტზე განაცხადეს უარი და დაფინანსებაზე, ვინაიდან არაერთი საერთაშორისო გაფრთხილების მიუხედავად ქართულმა უცნებამ მაინც დაამტკიცა რუსული კანონი, რომელმაც დიდი რეპუტაციული ზიანი მიაყენა მთლიანად ქვეყანას და მათ შორის საფრთხის ქვეშ დააყენა მთლიანი ის საზოგადოება და არამხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციები. რაც შეეხება თავად კომპანია ელკანას საქმიანობას, როგორც უკვე გითხარით, ეს ორგანიზაცია წლებია ფუნქციონირებს და ოპერირებს საქართველოში და მათი სამუშაო სფერო ძირითადად არის სოფლის მეურნეობის დარგები და მათი მიზანია, რომ ხელი შეუწყონ საქართველოში სოფლის მეურნეობის განვითარებას, ბიომეურნეობის განვითარებას და ამ ორგანიზაციამ წლების განმავლობაში საქართველოს არაერთ რეგიონში ბევრი საზოგადოებისთვის და ფერმერებისთვის მნიშვნელოვანი პროექტი განახორციელა. მაგალითად, 2011 წელს კახეთში, ახმეტის მუნიციპალიტეტში შეიქმნა ცხოველების საკონვერსაციო ფერმა. ასევე ელკანა იყო ერთ-ერთი პირველი ორგანიზაცია, რომელიც იყო ინიციატორი სოფლად ტურიზმის განვითარების პროექტებისა და საერთო ჯამში ახლა ეს ორგანიზაცია არის საფრთხის წინაშე, რომ ის დიდი დაფინანსება, რომელსაც წლებია იღებს ორგანიზაცია სხვადასხვა საერთაშორისო დონორებისგან, შეჩერდეს და როგორც კომპანიის დირექტორი ჩვენთან საუბარში ყვება, ახლა ეს საერთაშორისო დონორები ელოდებიან იმ გადამწყვეტ არჩევნებს, როცა საქართველოში მათი თქმით უნდა გადაწყდეს ქვეყნის დემოკრატიული განვითარების გზა. ჩვენ რაღაც დიდი პროექტები დავასრულებ და ელოდებოდით ახალი პროექტების დაწყებას და ეს რაღაცა შეყოვნებულია. ერთ-ერთი პროექტს მაინც ველოდებით, რომ იქნება. უბრალოდ არიან დონორები, რომლებმაც გვიქრეს, რომ ელოდებიან და როგორ განვითარდება შემდგომში მდგომარეობა და ამის მიხედვით გადაწყვეტენ მათი დაფინანსება იქნება, რა ტიპის იქნება, ანუ საერთოდ იქნება თუ არა. ზოგისთვის არის აი ეს ამ კანონის გამო, აი ეს უცხო ძალის გავლენის საკითხი არის ძალიან პრობლემატური. დემოკრატიზაციის პროცესს, რა თქმა უნდა, ხელს უშლის და ეს ყველა საზოგადოებრივ ორგანიზაციაზე საბოლოოდ აისახება. არაერთი საერთაშორისო გაფრთხილების მიუხედავად, რომელსაც თვეების განმავლობაში იღებდა ქართული ოცნება, მათ მაინც დააინიციეს რუსული კანონი, შემდგომ კი დაძლიეს პრეზიდენტის ვეტო და ამან ქვეყანას მიაყენა ფაქტია დიდი რეპუტაციული ზიანი და უკვე ეს ფაქტია, რომ ეს რუსული კანონის საფრთხე იმუქრება არამხოლოდ იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომელთა დაფინანსების 20%-იც მოდის უცხოეთიდან, არამედ იმ ორგანიზაციებს, რომლებიც არ წარმოადგენენ არასამთავრობო ორგანიზაციებს, თუმცა წლების განმავლობაში სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მსგავსად საზოგადოებისთვის არაერთ სასიკეთო პროექტს ახორციელებდნენ და სწორედ ასეთი იყო ეს კომპანია, ორგანიზაცია ელკანა, რომელიც სოფლის მეურნეობის დარგში საკმაოდ ბევრი პროექტებით გამოირჩევა წლების განმავლობაში. ახლა ერთადერთ გამოსავალს ოპოზიცია ხედავს კანონის საკონსტიტუციო სასამართლოში გასაჩივრებაში და როგორც უკვე ცნობილია, ოპოზიციური პარტიების ნაწილი უკვე ხვალ მიმართავს საკონსტიტუციო სასამართლოს სარჩელით რუსულ კანონთან დაკავშირებით. მანამდე კი საზოგადოებისთვის უკვე ცნობილია, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს უკვე მიმართა პრეზიდენტმა და სარჩელის მომზადებას ასევე აპირებენ არასამთავრობო ორგანიზაციებიც.
ის საფინანსო ორგანიზაციები და ინსტიტუტები, რომლებიც საქართველოს ინფრასტრუქტურული პროცესის 50% მეტ თანამონაწილეობას ახორციელებენ საქართველოს, როგორც არის ADB, BRD, ევროპის განვითარების ბანკი და ასე შემდეგ, მათ განაცხადეს, რომ რუსული კანონის ამოქმედების შემდეგ ისინი აღარ განახორციელებენ ოპერებას საქართველოში. ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ სტარტაპ ეკოსისტემა, რომელიც ძალიან დიდ ფინანსების შემოდინებას ემსახურებოდა ქვეყანაში, ძალიან ბევრი სტარტაპის დამფინანსებელი სხვა ქვეყნიდან უარს აცხადებს უკვე ამ ქვეყანაში ფინანსების შემოდინებას და იმ დაწყებული სტარტაპების დაფინანსება, რომელშიც უკვე ფული აქვთ, ასე ვთქვათ, ჩასხმული. ამიტომ რუსული კანონის მოქმედება არ არის მხოლოდ პოლიტიკური ამბავი, ეს პირდაპირ შეეხება თითოეულ ჩვენგანს. უდიდესი ფინანსური ზიანი უკვე ადგება და მომავალშიც მიადგება ჩვენს ქვეყანას, თუ ივანიშვილი რაიმე ფორმით შეძლებს ხელისუფლების შენარჩუნებას ქართველი ხალხის წინააღმდეგ. უკვე კარგავთ ათეულობით და ასეულობით მილიონი დოლარის და ევროს ოდენობის ფინანსურ დახმარებას, იმიტომ რომ ივანიშვილი გზას უხერგავს ჩვენს ქვეყანას ევროპისკენ. არამხოლოდ საერთაშორისო დონორებისგან მიღებული დაფინანსებები შეჩერდა და გადაიხედა რუსული კანონის გამო, არამედ როგორც ბიზნესმენები აკეთებენ განცხადებებს, რუსული კანონის ამოქმედების შემდგომ და ახლა უკვე წინასაარჩევნო გარემოს გათვალისწინებით ბიზნეს სექტორში ახალი საინვესტიციო გადაწყვეტილებებიც გადაიხედა და ფაქტია, რომ რუსულმა კანონმა დიდი რეპუტაციული ზიანი მიაყენა ქვეყანას, ბევრ ორგანიზაციას, რომლებიც წლების განმავლობაში არაერთ ქვეყნისთვის და საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან პროექტებს ახორციელებდნენ და ახლა ყველა მთელი საერთაშორისო სამყარო და მათ შორის ის დონორებიც, რომლებიც დიდი რაოდენობით თანხას გამოყოფდნენ ქართული ხალხის დასახმარებლად, ელოდებიან 26 ოქტომბრის არჩევნებს. მადლობა. რუსული კანონის საზიანო ეფექტების შესახებ დავით კობიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ხვალ ოპოზიცია რუსული კანონის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელს შეიტანს. 32 ოპოზიციონერი დეპუტატი რეპრესიული კანონის კონსტიტუციის 78 მუხთან შეუსაბამობის დადგენას მოითხოვს. მანამდე კი საკონსტიტუციო კონტროლის განმახორციელებელმა ორგანომ რუსული კანონის წინააღმდეგ პრეზიდენტის სარჩელი მიიღო წარმოებაში და საქმე ახლა განსახილველად პლენუმს უნდა გაეგზავნოს. სალომე ზურაბიშვილი რუსული კანონის არაკონსტიტუციურად ცნობას და საქმის განხილვის დასრულებამდე კანონის მოქმედების შეჩერებას მოითხოვს. კანონი საკონსტიტუციო სასამართლოში ასევე გაასაჩივრა არასამთავრობო სექტორმაც. შეერთებული შტატების სენატში საქართველოს საკითხზე იმსჯელებენ. საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის მოსმენა სენატში 30 ივლისს გაიმართება და მას სენატორი ჯინ შაჰინი უხელმძღვანელებს. მოსმენაზე ჩრდილოატლანტიკური ალიანსის უკრაინაში მიმდინარე რუსული აგრესიისა და საქართველოს შესახებ იმსჯელებენ. ევროპის საკითხებზე კი მომხსენებელი შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ჯიმ ობრაიენი იქნება. დასავლეთის მხრიდან კიდევ უფრო მკაცრ ნაბიჯებს ელოდებიან საერთაშორისო ურთიერთობების ექსპერტები და ოპოზიციონერები. ქართულ ოცნებაში კი მიაჩნიათ, რომ დასავლეთის კრიტიკული განცხადებების მიუხედავად საქართველოსა და შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობების გასაფუჭებლად საბაბი არ არსებობს. მეტიც, დედაქალაქის მერი ამტკიცებს, რომ განცხადებები, რომ საქართველოს ხელისუფლების ქმედებები დემოკრატიულ ღირებულებებს ეწინააღმდეგება, სრულ ბრალდებებია. საქართველოს ხელისუფლება მზად არის პარტნიორობისთვის, მზად არის მეგობრობისთვის, ურთიერთობების გასაღრმავებლად, მზად არის იმისთვის, რომ არსებული ურთიერთობები გადაიტვირთოს. არანაირი საბაბი არ არსებობს იმისა, რომ მაგალითად საქართველოსა და ამერიკას შორის, საქართველოსა და დასავლეთ შორის ურთიერთობები გაფუჭდეს. მეუბნებიან, რომ თითქოს დემოკრატიული მიმართულებით ქვეყანამ უკან გადადგა ნაბიჯები. წარმოგიდგენიათ, რა საოცრებასთან გვაქვს საქმე. ის, რომ ჩვენ ვრჩებით დღის წესრიგში, ეს არის ერთი მხრივ კარგი, მაგრამ ცუდია მიზეზი, რის გამოც ვრჩებით ამ შემთხვევაში. რეალურად ეს მოსმენები, რომელიც გამართება, სავარაუდოდ კარგს არაფერს არ მოუტანს საქართველოს ხელისუფლებას მაინც ამ შემთხვევაში და შესაბამისად პოზიტიური ალბათ იქ იქნება მარტო ის დაპირებები, რაც შეიძლება მოხდეს იმ შემთხვევაში, თუ არჩევნები ჩატარდა დემოკრატიულად. ვართ იმ ეტაპზე, სადაც არასოდეს ყოფილი, ვართ ასეთ კრიტიკულ ზღვარს არასოდეს მიახლოვებია ქართულ-ამერიკული ურთიერთობები და
სამწუხაროდ ვერ ვიტყვირო ეს ზღვარი, ასე ვთქვათ, ამის იქით არ წავამეთქი, იმიტომ რომ ის რიტორიკა, ის ნაბიჯები, რაც გვესმის ქართული ოცნებიდან, ამის იმედს არ იძლევა. შეერთებული შტატებისთვის საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი, მას აქვს ეს ქვეყანა ყოველთვის გვიწევდა და გვიწევს ძალიან სერიოზულ მხარდაჭერას და ის იდგა და იდგება ქართული დემოკრატიის და ქართული სახელმწიფოებრიობის გვერდით. ერთის მხრივ მეგობარი აქტი, მეორის მხრივ ქართული ხალხის მხარდამჭერი აქტი, რომელიც ალბათ გაერთიანდება და საბოლოო ჯამში მივიღებთ უკვე ასე ვთქვათ კანონად ქცეულ პოლიტიკას ამერიკის შეერთებული შტატების, რომელიც ერთის მხრივ სჯის საქართველოს ხელისუფლებას, რომელსაც მიყავს ქვეყანა რუსეთისკენ და მეორის მხრივ ძალიან ნათელ გზავნილს უკეთებს ქართულ საზოგადოებას. რუსული კანონის გავლენები საქართველოს პოლიტიკაზე. ამ სათაურით ბრიტანეთის თემთა პალატის პარლამენტის ბიბლიოთეკა კვლევას აქვეყნებს, სადაც საქართველოს ხელისუფლების ნაბიჯები დეტალურადაა განხილული. დოკუმენტზე დაყრდნობით, სავარაუდოდ რუსული კანონის შესახებ მსჯელობა ბრიტანეთის პარლამენტში გაიმართება და მოსალოდნელია ბრიტანელმა კანონმდებლებმა საქართველოს ხელისუფლების პრორუსული და ანტიდასავლური პოლიტიკის პასუხად კონკრეტული გადაწყვეტილებებიც მიიღონ. ის, რომ ბრიტანეთის პარლამენტის ბიბლიოთეკას დაევალა კვლევის ჩატარება ამ საკითხზე, გამოხატავს ამ გაზრდილ ინტერესს. ჩვენ ვნახეთ რამდენიმე განცხადება, როგორც მთავრობის სახელით, ისე პარლამენტის წევრების მხრიდან. ბრიტანეთის პარლამენტის ბიბლიოთეკა არის არა მხოლოდ ესე იგი ინფორმაციის შენახვის ადგილი, ეს არის კვლევითი ცენტრი, რომელიც პირველ რიგში მუშაობს პარლამენტის წევრების ინფორმირებისთვის. ამ ქვეყანაში მოიხსენებათ, მთავრობა არის პირდაპირ ამოზრდილი პარლამენტიდან, მთავრობის წევრების უყოლა არიან პარლამენტის წევრები. შესაბამისად, ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი საყრდენი საქართველოს ამ ხელისუფლების მიმართ პოლიტიკის ჩამოსაყალიბებლად. ემიგრანტები ხმების დასაცავად ემზადებიან. ქვეყნის ევროპული მომავლის და დემოკრატიული განვითარებისთვის საზღვარგარეთ მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები გადამწყვეტ არჩევნებში მონაწილეობას გეგმავენ. არასამთავრობო ორგანიზაცია „მთაობები“ ქვეყნისთვის ქართველ ემიგრანტებთან ყოველკვირეული შეხვედრა გამართა, სადაც დეტალურად ისაუბრეს იმ სამოქმედო გეგმის შესახებ, რომელიც საზღვარგარეთ მცხოვრებ ქართველებს ხმის მიცემისთვის საჭირო პროცედურების გავლაში დაეხმარება. თავები ქვეყნისთვის შევიმუშავეთ პერსონალურ მონაცემის დაცვის წესები. როდესაც ემიგრანტები ჩვენთან მოდიან და ჩვენ მომსახურებას იყენებენ, ამ მომსახურების ფარგლებში ჩვენ ხელოვნურ ინტელექტს როდესაც იყენებენ, აუცილებელია რომ ყველა დაეთანხმოს პერსონალური მონაცემების დამუშავების წესებს. ვინაიდან ჩვენ ასე მოვიპოვებთ ხოლმე მტკიცებულებებს, რომ მაგალითად სიტყვაზე ვიძახი, ქალაქ ლეჩეში არის სულ მინიმუმ 50 საკონსულო აღრიცხვა. მხოლოდ და მხოლოდ პერსონალური მონაცემების დაცვის წესების დათანხმების შემდეგ არის ეს შესაძლებელი, რომ ჩვენ ეს მტკიცებულებები უფლებამოსილება გქონდეს, რომ ეს მტკიცებულებები წავუყენოთ საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიებს. ცხოვრება ოკუპაციის პირობებში. დროებით ოკუპირებულ აფხაზეთში მცხოვრები მოსახლეობა მძიმე სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე საუბრობს. ადგილობრივები წელს მოსავლის გარეშე რჩებიან, რაც პირდაპირ აისახება მათ ბიუჯეტზე. მოსახლეობა მთავარ არხს უყვება, რომ მათი მოსავლის დიდ ნაწილს ოკუპანტები კრეფენ, ნაწილს კი ფაროსან აანადგურებს. გალელები ცენტრალური ხელისუფლების მხრიდანაც მიტოვებული არიან. ემა გოგოხია გვერდდება პირდაპირ ეთერში და დეტალურად გაგვაცნობს დროებით ოკუპირებული აფხაზეთის მოსახლეობის პრობლემების შესახებ ინფორმაციას. ნათია, ერთ-ერთი რითაც ოკუპირებულ აფხაზეთში მოსახლეობა ცხოვრობდა და იზამთრებდა, იყო თხილის მოსავალი. ბოლო პერიოდში ერთ-ერთი შემოსავალიც კი, რადგან ჰექტრობით ციტრუსის პლანტაციას რუსი ოკუპანტები კრიფავენ და როგორც ირკვევა, დიდი ნაწილი უკრაინაში მიაქვთ ადგილობრივების განმარტებით. დღეს, ანუ წელს, თხილის მოსავალი მწირი და უხარისხოა. ხშირ შემთხვევაში თხილის მოგროვება
მოპოვებასაც აზრი არ აქვს, ამიტომ რადგანაც რუსი ოკუპანტები მათ აიძულებენ, რომ ადგილზე კაპიკებში ჩააბარონ. ადგილობრივების განმარტებით სხვა შემთხვევაში თხილის ზუგდიდში შემოტანა რამდენიმე რუსი ოკუპანტების საგუშაგოს გავლით უწევთ, სადაც ფული უნდა გადაიხადონ ყველგან, რაც თხილის ღირებულებას აღემატება. ადგილობრივები აცხადებენ, რომ წელს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობა თხილის და ციტრუსის შემოსავლის გარეშე რჩება. ოკუპირებულ აფხაზეთში მცხოვრები მოსახლეობის მდგომარეობას ისიც ართულებს, რომ მათ რუსი ოკუპანტები და აფხაზური ადმინისტრაცია ფიქსირებულ გადასახადს უწესებს თხილზეც და ციტრუსზეც. მათი განმარტებით გაუსადლისი წნეხის ქვეშ უწევს ცხოვრება და საქართველოს ხელისუფლების მხარდაჭერაც კი არ აქვთ. წელს ვერ მოახერხეს ფაროსანასგან თხილის პლანტაციების შეწამვა, რაც პრაქტიკულად თხილის მოსავლის განადგურების მიზეზი გახდა. სრომა ბევრი უნდა და კაპეკავად იბარებენ. რამდენი ფული უნდა ზოგიდიდან გადაიტანა აქედან, ერთი დახტევა გზაში, მეორე გზაში, მეხუთე გზაში, და ყველას ფული უნდა. და მერაფერზე გადატანა არ აქვს, ადვილი არ აქვს. მეფობენ და მეფობენ. რუსები? ო. там чуда да цель сахи зараз არ არის კარგი თხილი შემოსავალი ხო აქეთ გადმოტანის უფლებას გაძლევენ შეიძლება არ იქნესო გადატანა ანუ საოკუპაციო ხას არ გადმოგატანინებენ ხო ხო თხილი როგორია წელს ცუდი და მოგროვება კი ღი არც მოგროვება და აქეთ გადმოტანის საშუალება თუ გაქვს რას გადმოჭარ თანხა მეტი გამოდის, რაც მინდა გამოდის. რატო გამოდის მეტი? გთხოვენ გადასახადს. ყველა ამორნია გახდემინეთ ფონს. ან რამდენი უნდა გადაიხადოთ ამორნიაზე? ჩვენ ამ წელს არ არის კონკრეტნა. დადგენილი. ისე ყველგან საბაჟოზე უნდა გადაიხადოთ. ძლივ და გავთვალოთ თალი. არ არის გარაფეს ფილი ასე არ აქვს მოგროვებას აქეთ გადმოტანის საშუალება გაქვს ფილი გავს კი ანუ რას ნიშნავს გადაიხადო იქაც უნდა გადაიხადო რომ გადმოგაქვს მაგრამ იქ ფასი არ არის ეს ფასი აქვს ნიშნავა არა შავია თხილი განადგურა იმან ფაროსანა კეფავები რომ დადით რომ დადიან იმით დაქირავება არ ღირს იმიტომ რატომ არის? მიტრო თავს ვერ აიღებ, ვე შემოსავლის იმას ვერ აიღებ, რაც დავუშვათ მოწამლე აიყოთ. ფასიც დაბალია რომ ჩააბარო იქ. 100 მანეთია. დაბალია. ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობის განმარტებით თუ საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე ფაროსანას შეწამვლა უფასოდ ხდება, ხელისუფლებას, ანუ ცენტრალურ ხელისუფლებას ქონდა შესაძლებლობა აფხაზეთში მცხოვრები მოსახლეობისთვის ენგურის ხიდიდან მიეწოდებინა ფაროსანას საწინააღმდეგო ხსნარი, თუმცა მათ არანაირი ყურადღებაც არ გამოუჩენიათ. წინ მკაცრი ზამთარია, როგორც ეს დასავლეთ საქართველოს ხდება, ფინანსურად მოუმზადებელი ხდება პრაქტიკულად მოსახლეობა ამ ზამთარს. ადგილობრივების განმარტებით მათ, ანუ ცენტრალურმა ხელისუფლებამ, ისინი არა მხოლოდ ოკუპანტების, არამედ ბუნების გამოწვევების წინაშეც მარტო დატოვა. მადლობა, ემა გოგოხია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სოციალური სტატუსი იძულებითი შრომის სანაცვლოდ მთავარი არხის ეთერში გასული სკანდალური მასალის შემდეგ ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ აცანას რწმუნებულის მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტებზე უფრო მეტი ადამიანი ალაპარაკდა და იზა მათი თაიშვილის გადაყენების მოთხოვნით მათ მუნიციპალიტეტის მერსაც მიმართეს. საუბარია შანტაჟისა და იძულების ფაქტებზე. კერძოდ, სოფლის რწმუნებული იზა მათი თაიშვილი საკუთარი მიწის ნაკვეთებისა და სახლის დაალაგებას ადგილობრივებს შანტაჟის გზით აიძულებდა. უარის შემთხვევაში შეკი სოციალური დახმარების მოხსნით ან სამსახურიდან გათავისუფლებით ემუქრებოდა. სოციალურად დაუცველებს ეუბნება, რომ მოგეხსნებათ ეს დახმარება, მე ხომ იცით ხელს გიწყობ. ხალხი ამბობს, რომ აი მემუქრება, შვილია ჩემი დასაქმებული იქ, მე სოციალური მაქ და მეშინია.
Risi geșinia, halco, eu ne-am tu, ki socialuri gafșe, ne-am schom, da, ginișta, ta, ara, ca ce raiți, mai e la persizant, mai e la persahelis monceria. Modista, mis probleme, se sa goare, se sa eșceris, a se ga modis. Policin, spicabi, țint, gaz, cali, romelica, aris, sahanci, pomohele, să mă nebuli, meris. Samartal, dam ce au eptan ertat, eco migrant, sa cartfelos, mocalakes, cartfel, erovnebit cartfels, am țireps? Da, eu nu am vin har, ce am o treulă. Ce vor de bine? Crepen, ula de benezos, sap, sap, ia hala ce nebulia. Magan, trebuie de perioci, aset, duhci, perioci, sap, nuli da nașena. Care mă da camu ați ochi ideva, ți-o riti, hal, cu gama de bine, spune vor să-l pas mi-a nu ce am de nevam. Dar mă interesează, dar pe lima altă, mi-o dă. Mișma, dama, ai visele sahlo, visele conflicte cu unul, visele da, gangebeli. Ia gangebeli, da, ce-am trebuit în Zahara, ar ischiera gangebeli, soplis gangebeli, m-au dat am și dos, halchi, halchi, schemi, do de la varacost, dar adeși ca mi se scalta, da am și dos, aramet, e lichid. Tavis, zalta, netal, mi zaha, ce-am trebuit, da? Polizii sunt anhlevi, tam, polizii sunt anhlevi. Pirat, să cutreba și haos. Mergem în meugle, haos, dar să ne uli. Acum, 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 am ადამიანების მიმართ და მართალი კითხვა არც გამკვირვებია, იმიტომ რომ ეს არის ქართული ოცნების ხელწერა და დარწმუნებული ვარ, მთელი ქვეყნის მასშტაბით იქნება ამ მიმართულებით ასეთა. ჩვენ მადლობელი უნდა ვიყოთ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ მათ ეყოთ გამბედაობა ეს დაეფიქსირებიათ. Და ეს არის დასწორი იმისა თუ კიდევ ერთი დასწორი იმისა თუ რატო უნდა დავისუბროთ და ჩამოვაშოროთ ხელისუფლებას და შეიძლება მალე ქართული ოცნება. Ჩემი ინფორმაციით აღნიშნულის შესახებ ჰქონდა ინფორმაცია ლანჩხუთის მერს პატივცემულ სარიშვილს გარკვეული პერიოდის უკან მიმართეს და მოითხოვეს ამ პრობლემის მოგვარება, მაგრამ მან არაფერი არ გააკეთა იმისთვის, რომ ეს დანაშაული აღმოეფხვრა, მინიმუმ შეეჩერებინა ამ ქალბატონისთვის უფლებამოსილება და მაქსიმუმ მიემართა ძალოვანი უწყების წარმომადგენლებისთვის გამოეძიებია ამის შესახებ, რადგან ის ვალდებული იყო დანაშაულის შესახებ ეცნობებინა პროკურატურას, მაგრამ არც ეს არ გააკეთა. 20 მილიონი ლარი ადგილობრივ თვითმმართველობებს სახელმწიფო ბიუჯეტიდან. მთავრობის განკარგულების მიხედვით, რომელიც მინისტრთა კაბინეტმა 23 ივლისს დაამტკიცა, წინა საარჩევნოდ მუნიციპალიტეტებს მოქალაქეთა ჩართულობის ხელშესაწყობად 20 მილიონი ლარი გადაეცემათ. კონკრეტულად რა იგულისხმება მოქალაქეთა ჩართულობის ხელშეწყობაში და რას უნდა მოხმარდეს თანხა ბუნდოვანია, რადგან დადგენილებაში არ ჩანს დასაბუთება და ხარჯების კონკრეტული მიზნობრიობა. კორუფციის მკვლევარები და ოპოზიციონერები კორუფციის რისკებზე მიანიშნებენ და პირდაპირ ამბობენ, რომ ქართული ოცნება წინა საარჩევნოდ ამორჩევლის მოსყიდვას ცდილობს. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლების განმავლობაში ბევრი კარგი პროექტი განხორციელდა ქვეყანაში, ჯერ კიდევ არსებობს გამოწვევები, ჯერ კიდევ არსებობს საჭიროებები მოხდეს სხვადასხვა სამუშაოების ჩატარება, სხვადასხვა პროექტების განხორციელება და რა თქმა უნდა, ეს თანხები მიმართული იქნება სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე თუ სხვადასხვა საჭიროებებზე, რაც მნიშვნელოვანია რეგიონებისთვის. კონკრეტულად ამ პროგრამას უნდა მიეცეს წინა საარჩევნოდ ამორჩევლის მოსყიდვაზე და მანიპულაციის პროგრამა, გამომდინარე იქიდან, რომ იმ საჭიროებებს, რა საჭირო ვებსაც ამ პროგრამის ამ პროგრამაზე გამოყოფილი თანხა ითვალისწინებს, ეს საჭიროებები დიდი ხანია უდგა საქართველოს მოქალაქეებს. ოღონდ არ ხდება ამის მოგვარება. ეს პროგრამა რო ყოფილიყო გათვალისწინებული ჩვეულებრივად ბიუჯეტში, გამოცხადებულიყო ტენდერები, დაეკონტრაქტებინათ თებერვალში, იანვარში და შემდეგ სამუშაოები განახორციელებინათ მაისიდან და არა მაშინ, როდესაც არჩევნებამდე ერთი თვე არის დარჩენილი და წინა საარჩევნოდ მოგეხსენებათ, რომ მერები მაქსიმალურად ცდილობენ სახელმწიფო ბიუჯეტი მოარგონ მათ პარტიულ არჩევნებს. ბიძინა ივანიშვილი ცდილობს, რომ საარჩევნო კამპანია დააფინანსოს ბიუჯეტის ფულით. Იმ ფულით, რომელიც საქართველოს გაღარიბების ხარჯზე აკუმულირდება სახელმწიფო ბიუჯეტში. მას სურს, რომ ეს ფული, რომელიც ისევ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს გვეკუთვნის, გამოიყენოს იმისთვის, რომ დააფინანსოს საკუთარი პარტია, დააფინანსოს საკუთარი პარტიის აქტივისტები, მოისყიდოს ამომრჩეველი, ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ ისევ შეინარჩუნოს ძალაუფლება, თუმცა მას ეს აღარ გამოუვა. გადაწყვეტილების და ამ დადგენილების ერთადერთი მიზანი ის არის, რომ
ქართულ მაოცნებად და ბიზინა იმანიშვილმა ეს თანხები გამოიყენონ მათ ინტერესებისათვის წინა საარჩევნო პერიოდში. ხო, შეიძლება იყოს რაღაცა პირდაპირი გზით ვიღაცებისთვის სახის გადაცემა და რაღაც ეგრეთ წოდებული ტენდერების მოწყობა, მაგრამ მთლიანობაში არსი ამ გადაწყვეტილების არის 9 და ერთადერთი, რომ ქართულ მაოცნებამ მოიპაროს ხმები და ადამიანების ხმები იყიდოს. სხვა წინამდებ შემთხვევაში ამას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ ქართულოს ნებას რეალურად რომ უნდა თვითმართველობის რაიმე რეფორმა და ადამიანების უფრო მეტად ჩართვა თვითმართველობის განვითარებაში, უბრალოდ ესე ერთჯერადად რაღაც 20 მილიონით ამხელა რეფორმა არ ტარდება. დატბორილი სახლები და ნაკვეთები ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში სტიქიის შედეგებს ამდრომდე ითვლიან. ძლიერი წვიმისა და ქარის გამო სოფელ ჭიაურში საცხოვრებელი სახლების სახურავები და ელექტროგადამცემი ხაზები დაზიანდა. დატბორილია 30-მდე სახლის პირველი სართული და საკარმიდამო ნაკვეთები. მოგლეჯილია მრავალწლიანი ნარგავები. ლაგოდეხის მერის განცხადებით, მოსული ნალექი იმდენად უხვი იყო, რომ სანიაღვრე არხებმა წყლის დიდი ნაკადი ვერ გაატარა და მოსახლეობის საცხოვრებელ ფართებში შევიდა. სახლზე იყო სახლი მთლიანად. ავედით ახლა ჩვენ მაღლა, მაგრამ სახლში ყველაფერი მომსპარია და გაუბედურებული. არაფერი იქ აღარ ვარგია. ავეჯი, მაგიდა, სკამები, რავი, დივანი, ლოგინები, გარდირობი, რავი, ყველაფერი აბსოლუტურად. ამოვიტან ყველაფერს და გადავყვე. ის იქ აღარაფერი აღარ ვარგია საერთოდ, რაც არის. აი ზამთრისთვის გადანახული პროდუქტი. ზამთრისთვის ყველაფერი იქ ცურავს. თუ კი რამე გვაქვს. მაღლა. ვერაფრის გადაცემა. ვერა, ნამდვილად ვერა. კი, პირველ სართულზე ხდება და აგაროდით სულ დანგრეულია სათბურები. ფრინველი იქით მეუღლე გავიდა და დაიჭირა და შესხა იქ, რომ არ დამხრჩვალიყო. არის ყველაფერი მომსვარი, წყალი არის, წყალდიდობაც არის, სულ მოთხარა თელი ხეები. რავი, წვრილ ფეხით დაგვიზარალდა, დააწყდნენ. ალბათ სანიაღურეც გასაკეთებელია, ალაგ-ალაგ რო გავაკეთოთ, სანიაღური არ არის. ახლობით 12-მდე საცხოვრებელი სახლს დაუზიანდა სახურავი, დატბორილია პირველი სართულები რამოდენიმე სახლში. დაზიანებული აქვს ასევე სასოფლო სამეურნეო სავარგულები, კერძო ძლიერმა ქარიშხალმა დააზიანა სათბურები. ცხანდელის შემდგომ ადგილზე მუშაობს სახანძო სამაშველო სამსახური, მერიის შესაბამის სამსახურები, სტიქიის შემსწავლელი მუდმივმოქმედი კომისია. დღის ბოლოსათვის გექნება დაზუსტებული მონაცემები. მოსახლეობის პროტესტი ხულოში. ადგილობრივები მწვანე ტბასთან ინერტული მასალის მოპოვების გამო შეშფოთებული არიან და ადგილობრივი ხელისუფლებისგან განმარტებას ითხოვენ. გაცემულია თუ არა სამუშაოებისთვის შესაბამისი ლიცენზია და შეისწავლეს თუ არა სპეციალისტებმა ის საფრთხეები, რაც ადგილზე მიმდინარე სამუშაოებს შეიძლება მოხვეს. მოსახლეობაში შობს, რომ მწვანე ტბასთან ინერტული მასალების მოპოვების გამო შესაძლოა ძიმე პროცესები განვითარდეს, რადგან ტერიტორია მეწყერ საშიში ზონაა. სამუშაოები ადგილზე უკვე ერთი თვეა მიმდინარეობს. ჩვენი ინფორმაციით აქ ამოღებულ ინერტულ მასალას კურორტ ბეშუნთან მისასვლელი შემოვლითი გზის მოსაპირკეთებლად იყენებენ, სადაც ჩვენივე ინფორმაციით 4 აგვისტოს პრემიერ-მინისტრის სახალხო დღესასწაულს უნდა დაესწროს და სავარაუდოდ სწორედ ამისთვის ჩქარობენ გზის დაგებას. თავარი არხები, სავარაუდოდ რომელიც ჩაედინება პირდაპირ მწვანე ტბაში, გადის ზუსტად იქ, სადაც ტრაქტორი ადგას და ხდება ამ მყარი მასალის მოპოვება და გაზიდვა, გატანა უკვე დიდი ხანია. ბუნებრივია, საფრთხე იქნება იქიდან გამომდინარე, რომ როგორ რითაც იკვებება მწვანე ტბა, ეს არხები შეიძლება გაქრეს, შეიძლება წყალს მიმართულება დაიკარგოს და საერთოდ სხვაგან გადამისამართეს. ამ შემთხვევაში მწვანე ტბის უზრუნველყოფა წყლით ვერ მოხდება ვერანაირად. შესაბამისად, ნუ იქ ასული იმ გზას, რასაც აკეთებენ იმისათვის, რომ ტურისტი ავიდეს და მწვანე ტბა ნახოს, აღარ იქნება დახდება მხოლოდ ქვების გროვა. და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, რადგანაც გაგრძელების შემთხვევაში წარმოუდგენელია უბრალოდ რა პროცესები შეიძლება განვითარდეს. მაჯდალ შამსში 27 ივლისს ჰეზბოლას მიერ ისრაელზე მიტანილი იერიშის შედეგად დაღუპული 12 მოზარდის დაკრძალვაზე ათასობით მოქალაქე შეიკრიბა. დაღუპულები ძირითადად 12-დან 20 წლამდე ასაკის მოზარდები არიან. ისრაელში მომხდარი ტერაქტის შედეგად ჯამში 14 ადამიანი დაიღუპა და 30-ზე მეტი დაშავდა. სარაკეტო იერიში ტერორისტულმა ორგანიზაცია ჰეზბოლამ ისრაელის მიერ კონტროლირებად გოლანის მაღლობზე მიიტანა. ოფიციალური თელ ავივის განცხადებით, ლიბანიდან ისრაელის მიმართულებით დაახლოებით 30 ჭურვი ისროლეს. ჰეზბოლა ისრაელზე თავდასხმას უარყოფს. მომხდარის გამო ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ შეერთებულ შტატებში ვიზიტი შეწყვიტა და ისრაელში დაბრუნდა.
In the deadliest strike since the cross-border fire between Lebanon and Israel. Putinis Morigi Mukara, Rusetis Presidente Dai Mukarom Ganaflep, Sasholo Radius is Birtuli, Arafis Armobas, Tuki Shertabulistat, Bidadas, Turepsrom, Martlats Apirebs, Germania, Shian, Evropis Hovak, Veranashi, Raket Ebis Gan Lakebas. Eskanshadeba Vladimir Putin, my Sankt Petersburg, Shigamartu Sazvao, Ahlum Zegak, Etamisit, Kmit, Germania, Toma Havk Ebis, Gan Lakebis, Shem Hovashi, Matimok Medebis Radius, Shim, Nishnovani, Rusuli Sahansipo, the Samhedro, Martolobis, Obiect, Ebi Administratio, Samretzolo. Tuki ამერიკის შეერთებული შტატები დაადასტურებს, რომ მართლაც აპირებს გერმანიაში ან ევროპის სხვა ქვეყნებში რაკეტების განლაგებას. Მაშინ ჩვენ მივიჩნევთ, რომ თავისუფალი ვართ ცალმხრივი მორატორიუმისგან, რომელიც ადრე დავაწესეთ საშუალო და მცირე სიშორის შემტევ საშუალებებზე. ჩვენ მივიღებთ სარკისებურ ზომებს მათგან სათავსებლად შეერთებული შტატების და მისი თანამგზავრების ქმედებების გათვალისწინებით. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Თავის ეთერს საღამოს 9 საათზე უკვე გადაცემა პოსტფაქტუმი განაგრძობს. Მეკი დროებით გემშვიდობით.